გადაცემის პარტნიორია PSP, საქართველოს ფარმაციის ლიდერი. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. Მშვიდობის დღეს თავგადასავლის სტუმარია მამუკა გორგოძე, ქართული რაგბის ლეგენდად ქცეული სპორტსმენი, უამრავი ლამაზი ლელოს ავტორი და რაც მთავარია ქართველი გულშემატკივრის უდიდესი სიხარულის მიზეზი. Საღამო მშვიდობისა კიდევ ერთხელ ესეთ ცარიელ სტადიონზე თქვენთან ერთად ჩდომა ჩემთვის ძალიან უჩვეულოა, იმიტომ რომ თქვენ მოედნის ცენტრში ხართ ახლა და გულშემატკივარიც არ უყვავს ამ წუთას, თუმცა თქვენი თავგადასავლების მოსაყოლად მე ვფიქრობ, რომ იდეალური გარემოა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მზად ვარ სასაუბროთ. მამუკა, მოდით პირველ რიგში მაინტერესებს გაიხსენოთ ის ემოცია, რომელიც აი სტადიონზე ჰქონდათ ხოლმე, როდესაც 10,000-ობით მაყურებელი თქვენ სახელს სკანდირებდა და ძალიან დიდ სიყვარულს გიგზავნიდათ. ეს ენით აუღწერელი გრძნობაა. Განსაკუთრებით დაღლილი ხარ, რთული მდგომარეობა როა, ან როაგებ, ან როგიჭირს, გულშემატკივრის გვერდში დგომა, მხარში დგომა, ეს არის ენით აუღწერელი, არ ვიცი რო ვერ გადმოცემ, უნდა შეიგრძნოთ ეს. თან ვიცი რომ ქართველი გულშემატკივარი განსაკუთრებულად ემოციურია, ხო? Ესე ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ფრანგებიც მაგარი გულშემატკივრება იციან, ბრიტანელებმა ხო იციან და იციან, ესე ვერ ვიტყოდი, მაგრამ საქართველოს მაგარი გულშემატკივარი ყავს ძალიან. Мамука, ძალიან ბევრი ადამიანის გამსმენია, რომ ძალიან თავმდაბალი ადამიანი ხართ. Და აი ასეთი აღიარების მიუხედავად, როგორ შეინარჩუნეთ? Რა ვიცი, ალბათ ბუნებით რაც ვარ, ის ვარ რა. Амас ვერ ითამაშებ, იმიტომ რომ კარიერა იმდენად გრძელია, ხო? ნიღავი ყოველთვის ჩამოგზრება, ამიტომ რაც ხარ, ჯობია ის იყო ყოველთვის და ესე ვარ ბუნებით თავდაბალი თუ რა ვიცი, ესეთი ვარ რა. მოდით, ესე იგი, მიუყვეთ ესე თავგადასავლის სცენარს, ასე ვთქვათ და გადავინაცლოთ თქვენს ბავშვობაში. როგორი ბავშვი იყო მამუკა გორგოძე, რა ოცნებები ჰქონდა და აი თუნდაც როგორი მოსწავლე იყო? მოდით, დავიწყოთ იქიდან, სად დაიბადეთ, რომ სკოლაში სწავლობდით და აი როგორი ბავშვი იყავით? დავიბადე თბილისში, რა ვიცი, ვიყავი ჩვეულებრივი ბავშვი, არაფერი მსმენდა რომ ამე განსაკუთრებულად ან ცელქი ვიყავი, ან არაცელქი, ჩვეულებრივი ბავშვი ვიყავი, გამორჩეული არაფრით. ვსწავლობდი 58 კალათბურთის სკოლაში. ცელქი არ იყავით? მასწავლებლებისგან შენიშვნას არ იღებდით? გამორჩეულად არა, ალბათ როგორც ყველა ბავშვი ისე მეც რა. მე ვიცი რომ თქვენ სპორტს თავიდან, ანუ კალათბურთს თამაშობდით, შემდეგ უკვე გადაინაცვლეთ რაგბში. კი, თამაშობდი კალათბურთს 16 წლამდე. კალათბურთიდან გადავედი რაგბში. ეს დაემთხვა, საქართველოში იყო ჩამოსული საფრანგეთის ანაკრები და სამხრეთ აფრიკის ანაკრები და მაგარი თამაშები იყო, ძალიან მაგარი მორაგბეები იყვნენ და აი მაშინ დამაინტერესა რა გქონდა, მაშინ გადავედი. ეს იყო თავარი მიზეზი? ეს იყო თავარი მიზეზი, კი. ხო, იმიტომ რომ რაღაცა კალათბურთი აბსოლუტურად სხვაგან არის და რაგბი სხვაგან. არ გაგიჭირდათ შემდეგ უკვე ასე? არ გამიჭირდა, მე კალათბურთი ძალიან მომეხმარა იქ აუში ახტომაში სირბილში, მომზადებული ვიყავი, წესები ვისწავლე, ძალაკი მქონდა და ნორმალურად წავიდა ყველაფერი. ოჯახში ვინმეს თუ ქონდა სპორტთან შეხება, ან მამას, ან დედას?
Mama da diu da tot așaani, ci dau baze. Zalion du da masro sportsmeni opeli gavi, zalion zarmatii băușii gavi, uzarmatii băușii. Pe urze dau diu, tau vidan sucarepșii vide, ci dragul maxos. Corpul stă nașlosi, pe urtis moi da indai, că rodam ina xalda gadi gare tirbine, pot cu na băușii gavi, da sume unu buda gadi gare tirbine, tirbine sundu doar sportsmeni gama suli gavi la. Da, mami s-a cuiat ebai, o istrom. Razi ar dau diu, dis gal burze, pe burze, galat burze. Ragbze, karateze zdau diodi. Mamka, rogori mă stavlei, avit, ki guardat stavla? Rogori scola bauș, armi guardat stavla, sunt cu probleme, îmi șoble bidano, i stavle, mag metna klebat stavlu, di, ai harogit hratru. Kansak utrebuli, vegeti moța pe vihovi, mogat cu leut magram, i si sarui ca virus, ai tu tare pe sar stavlu, di, sa șoalu tra. Cu ani șoble biro gagoați, nu tai de da, da, mama zic, uite, haritrom, unde da, oro, sportit, mă pele gavi, da, da, gave buli eu. Te da, mana na cirie, kidze, mama, mama, ca gorgoze, ce mi se hnie. O, nu, mama, sa nu da, de da, zgada, colili, o, da, mașin, ho, gas, o, tise, transporti, sari, o, patare, o, gavi, da, o, di, han, calat, burze, han, ragze, ara, ragze, o, marto, da, o, da. Nu, o, la perica de si, mașiro, tan, o, gavi, uzar, ma se si, uzar, o, gami, șo, ne, sarbinat, șo, am, boi, na, zgada, o, cerdi, ara, zdru, sarvar, di, șo, di, da. Dacă nu ești în Hohenidar, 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 ești în Rauit, ișuia tim șobeli, odar ișuia didi madloba, mi-am uhat, ce am șobeli. Moestru, Tamet îți lăsă cauțiu un cuve, îi tămășet răgbiș năgrebși, ha, ce înseamnă năgrebși? Tamet, ușor tamet, gata. Tamet, ai vinag magazinat, tu găsești sădamiani, dar trebuie să urtir tabă, găcut măsta. Nu, am o chenie, tise gheala băzeiari, este. Am o chenie, legendarul cartoli moragbe, mama mi se, mama ce mi se megubari, dar nu, m-am mirchis admi sulei cauvi. Tan didi romșu tchorobdi, lelo didi romșu vardișovda, dar mi-am mucanit Levan Maisașul, tan Levan Maisașul e adres. Sa cartonul s-a grăbit să-mi trutneli, ce mi-a gamzelim trutneli, dar romesas didi, amagia ce mi-a carieraș. Mihodit? Ai romesas? Da, uite, da, tot așa. Mihodit, vardișe, pirole, vardișe, a fost și momente, momiția. Xan magari zahvati gamiketes, xan megau kete pirule uardishidan. Zan mundu bulu qavi, zan momet ona pirule uardishidan. Da malevi tsavadi saprangetchi mere. Imto chem chem pozitsiis khalkhi motkhonadi iqo, anu sakartvelodan da zelita da didebi, an ragats zlierebi ise da rats tekhnikaze ima shekhiba ik zan beuri qot. Gamimartla ro malevi tsavadi, anu ig minda gitkhrat. Malevi tsakhvedit da tamashovdit Montpellier-shi. Ia. Arga ghicir, dat absolut, urat schwa tradiții, scoia nașii ce a hodit. Zalien magra, vodiști ce gata. Zalien magra ghicir, da, șemizli od coru, șem sau itaru, ci vine stuga ucir, da, sa ierte schwa gare mu dam hta, schwa cultura dam hta, tan zan didi ambiție vid sau edi, șanze, ca vedem, mego norvi, ne strudau, ta ca vodet, sau oxe, vedem, mego, ole zli. Agresiv, le mătam așa, ca vedem, ha? Da, uite, smingunicul. With his hard running and aggression, earning him the nickname Gorgodzilla. Agresia rupsi ari zan nishnelovani. Ovan iseti agresia kiara uga tsagala. Khum tamashi da qovel momentshi unda chado agresia. Da tavidan ise gam gundeletan bevri chubi momivida shekama. Enats ro ari tsi tan imat tsxonairi khumrobebi akt. Nu bevri konflikti mkonda pirvel tses tan ise mindoda ro me metamash ar da umaghnes tunis gundi iqo. Khum pirvel ligashi tamashobna ese adveli ar ari chakhvide da egreve. Da ber ise viqavi ro tsamoslats mindoda pirveli 2-3 tseli ise viqavi skipze ra tsamosla mindoda ukan. Magram gadavlakhi.
Da, mereu cu răgătnea irat îmi gândis națele găhtit. Chiar când i-am vitram am dat nițele mereu cu agari tămâșe vitram ar copile cu îmi gândis națele. Ot, cel îți așteptă tot mod mai ot chiar să gândăm atât bine să am însoplul campionatii gata. Rot, însoplul stasi gata. Rot, ce avem de că am însoplul stasi gău mi vida uke. Așa mă adgenul băștis mă tămâșe vitram. Erteți am cani mă tămâșe gău uchtim mâle. Ari cu mașini secunde că eu magles ligași. Cu magram miseti să stăului concurenții ari gata. Salim doresc să vă spun că sunt cel mai dăugat din Montpellier. Care da îmi se arată cu un zahodit? Ai gândit tu că nu e o jachie? Romlis tu să-ți spunem gândia să la halit scoare bizdat să aibă scoacă când nașii așa vei aricne boda martivi. Că ar mi cars cum e problema de sau bari magram lot sau de tau din ce mi vole vert sau gane sau bute bizgamo sau gat scrat pe omiție marto copna bauși vert sau gane tau. Mașină ertișuli cadă. Ertișuli cadă că da mereu rogort zicnag. Gava că te vizează urța cerului, o dată, ertă tu că zanga mi-a dulda, zanga urci da mi-a dulda, mehmare voda, o la peșit, mistui suporul turului, comitor, mega audiodi, vargiș se vei cauvi, nahe varit, că mă audiodi, visuene, da, mana e nețarit, o da, arapel, da, magram, mere o la perigar ca cauvi. Dar ce mă nebuli, varam, tu ai meu glist, tu ești rtuli, kneboda, ho, am schaut, ho, cu ca nașii, tan mi tu met esei narit, o da, da, a cu ege tu ești ima, sa-ți rom, ese vici, tu ai ni ahloble, biscan rom, zalian didi, tu ești meu glist, tu ești meu glist, tu ești armate baș. Atcuma unda, zalian didi, tu ești meu glist, ertat gavi zardet, ca-i de maleveț am auzit, tau i de narț, mi-au tamaș obdidat. Hoște vite, mete la sam cu drebelim cona adgili. Coala naierat chel smit coada sahshi gabraze bolu modiu de. Coala naierat manugeș evda meune boda rogamo giva gamo giva mete zan ambiție bicau de. Da tau idan eruari. Coala naierat gurci mete garai. Zogi ariru ai sahshi bziuar daui gale daga sara naierat arazu sar copila miu xeda o timi saru. Patara i. Hoște vite na zan patara mete patara vii cauvi magram. Ara naieri pretenzie bii ara naieri caprize bii. Zalian didi sulil miu zbiz chem tarmate bași. Madluba mi-a dat mohado. Bodit, radga ne-am tema șeve, hai, tu ai nimic la rogagoac, nu tata, asta e italian mai interesant, tu ai nisi cu arulis istoria, sad gait sanit, dar rogorgan mi-a dat da mere si cu arulis istoria. Ai tot ara romanticosi, orda subiect, hol, mi-a ulis gan șeni și nas, sunt istorie, sari, arul e hol, mi-a gram. Cici bohua, ce mi-a gopris buca cu beșavi din scorțul și gauițani, da, mă leu, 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 mă Prometeslis, Nicoloziari, Hutmetslis, și o tandă patarar, Bero, Hutitslis, Mengoni, ai sau Silblat, e unde șemi cu anamogram, Helimuit, Ehada. Ai nu cu ghinda, trebuie să ne arăți, da, și ne bulim o tonă armă, magram, met cu barul, arăt să mă cembiac. Sportul im din sașișiari, sașie, antramis, chiar uizah. Teliți horiva, unde gada de sport, este să ne romodian, handaham. Azi și s-a căzut, sota i se masuie unde vihodul, sota i medgat s-a bule midian, magram, mera sa s-a picrop, o da si masuie unde vihodul. Salien s-a riscat sportsmenul, monitorul, telic, horuba unde gada do, saula si se vegara, herhep, vin me barmit, hasro, profesional sport, de saula, ori u magles doneze, ce s-a zlebelia, titka mi se uzlebelia, alba terteul s-a uzliat, da se izleba, rari, ti saula se izleba, arga anu. Ist sau logici, ides, magram mainz, arstrama, mogeu da araperișeni, sodna dacceba da. Axeli bat, au igada do, maximal lua dai harjo, otrger, hugeri, orice odreși, magram ise trama, mogeu ides, urharga alzelu. Arts sau logceba, arts sportecceba, amitom, zalier tulia, sportsmenul. Zan, tidi vargi și hoginda, da, oplis, hura, magram. Tangine zan, magari gamatleba, da, tam psihologii uratuna, o zalian zlieriro, argat, da, trami smere da bruneba. Celeba magar formașii, o magram, o trehutu ani trama mogi videzda, mereșe nad ghizeu cu soam magraita mașuza, sigură zanzlieri unde ai. Tu ghipi criat, ai mico arbitru, zanmați vigavio, seti agresiuli vigavio, ambițiuli vigavio, ai tkoinit armat ebis, tavari, saidum, rașiari. Trei mandele legat mă sahedidan. Albat cu la periet, tidi sportsmeni tu gindai, o albat cu la periet unde conde sertat, gamart lebari, zalijam niște lovi, ihbali, zalijam niște lovi, magram, zarmat se psesare hebat,
uar uardi șobind, armi martleps roi zahian, magaș verda uita hobi, și în cola perioada da duda, tan ai saciro momenci, saciro adgilze unai gol. Ai se gadam scot momenci pe xirohar, tramvar unde mogi vide zda se șem de gra. Cola perioada ta tcunda, mi-a hotis galubat scunda, șobole bizgan helșit scobat scunda, cola perioada tcunda, de mondo mi bat scunda. Dar nu vreau să vă spun, dar nu vreau să vă spun. Imediat gamova magram are urtul este profesia da, tan sa medicina de saula sa prangeci are sa arturi, ola nai rad guerici udgavar, iset sota zilki ani baushia da, mevzoli baushia da, imediat macro, ola peri carga tekneba, pirueli cei deha da xura gushin cei cam uida, Nicolozi da dis, calat burze, ertoba da an scas ertoba tau isi mereșe uchi do trara gori kneba. Cei zleba ma savit sa bolojam si mereșe uchi do trara gori kneba. Cei zleba magram, meu pro mindaru. Saulis განხრით წავიდეს. Შევხედოთ და პატარა არ ვიცი რა იქნება, პატარა სიტყვა რომ რაღაც სპორტსმენი უნდა იყოს წესი და რეგით. თქვენ აი როგორი შვილი ხართ ამ ეტაპზე, ვიცი რომ მამა გარდაცვლილია, როგორი რამდენად ხშირი ურთიერთობა გაქვთ დედასთან და ასევე მაინტერესებს აი თქვენს თამაშებზე თუ დადიოდნენ თქვენი მშობლები. Ravi, si normal, როგორც უნდა კონდეს დედას და შვილს ურთიერთობა, რაც არის ნორმალური. Მე ვერ წარმომიდგენია, როგორ. Ну, ай, травის შემთხვევაში მშობლისთვის ძალიან რთულია, ხო? მიყვირდა ხოლმე, სხვათა შორის, რომ იძახუნენ ხანდახან ხوარი რაღაც გეტკინება, რაღაც ერთ წამი დაყოფ ძირს, ან რაღაც არის ხوარიცი, აქენა რომ უყურებნე ტელევიზორში ხوარიცი რა ხჭირს და მიყვირდა ხოლმე, თქე რა ნერვულებს. ეხა რომ უყურებ უკვე მშობლის გადასახედიდან, ხო? იქ ხშირად არის ისეთი საშში ტრამვები, მაგალითად კისერზე ბევრჯერ წაქსეულობა და კისერი მტკენია. Შეიძლება აქ ისე მოგტყდეს ან მალ ანის, რომ ან ხშირად არ ხდება, მაგრამ არის ხოლმე შემთხვევები, რომ ზოგი კალიასკაში შაჟდა ზოგს, რა ვიცი, ძალიან ისეთი ტრამვები და ეხა ხვდები რაზე როგორ ნერვიულობა. დადიოდნენ ისე. Мамаჩემი სულ დადიოდა, დედაჩემი არა ნაკლებად, ხო? Როგორც ვიცი, ესეთი ძალიან სერიოზული ტრამვა პრინციპში არც მიგიღიათ იქამდე, ვიდრე გადაწყვიტეთ უკვე წასვლა რაგბიდან. Არა ტრამვული სპორტსმენი ვიყავი, ალბათ ისეთ ჩემი ცხოვრების წესნა გამომდინარე, ანუ ესე ვინც არ იცის, მინდა უთხრა, რომ აი ეს ტრამვა მოდის უმეტესად როგორ ცხოვრობ, როგორ გძინავს, როგორ ჭამ, როგორ სვავ. Აი რას ნიშნავს ეს ყველაფერი? Cultura unde conde sport, sportul cultura unde conde sănătate. Ai rășii cam mai multe. Rășii cam mai multe. Vada. Arasa cam mai multe. Ai arasa cam mai multe. Rogzina uite, ho. Arasa cam mai multe. Rogzina uite. An. Peuri cu safrangeci. Oul tamaşti mere suaude. Da. Suaude tân magra. Ai am ruarisune pe organismul dâgli. Ai se ai mere tramvari garda uali. Da. Şeile ba. Vada rasa acşi nădre ba acşi aşe gemcine magram. Uite, asta e rogema teba. Egreu, cola pe care. Ai vitamine, bialba, storicule. Da, cum o da, ipi teba, cola pe care. Igleba, organisme, ai organisme, ai portohale, vita, rogamo, suro, icureba, icureba, nenele, da, bolos. Mi-am cunat, am bine, uistui schida, uistui sare, ha, cu noi ce am ugit, o lutrat, scuna, alba, te tu te esi rogorare, am bine, mă gram. Sportsmeni, uistui sa am cunat, bă, uistui, am bine, ai uzdat, ti slis mere, uzdat, scrat, slis mere, da, mi-ți, o, iseți normal, mă, trai, iseți. Ის ყველაზე დიდი ტრამვა რაც ქონა ეს კერდის კუნთი მაგ ჩამოვარდელი ეს მოწყვეტილი და ბიცეპსი მაქვს ესეც გაწყვეტილი. Აი ვიდრე რაგბიდან წახვიდოდით რა სერიოზული ტრამვა მიიღეთ? ხო, ვიდრე რაგბიდან წავიდოდი სერიოზული სულ არ მიმღია, მაგრამ მაგრად გამაწამა, ალბათ ეგეთ ასაკის ბრალი იყო, აი იკრის კუნთი გამეხა, დავბრუნდი ორ თვეში კიდე გამეხა, დავბრუნდი კიდე გამეხა და დავბრუნდი კიდე ოთხჯერ გამეხა კუნთი და ეხა დღემდე ვარჩევ ყოველდღე და ცოტა რო ავაჩქარებ, სულ მგონია რომ რა ტრამვები არ მქონია ისეთი, რომ ნაოპერაციები აი ეგ სამ თვეში დავიწყე თამაში, ექიმი ქირურგი მეუნებოდა, თვალებზე ხელსუფარებდი, მე გონა სულ ვაჩქარებდი. Არაზდროს კომპლექსი არ ამიკიდები, აი ყრიმალი მაგ გატეხილი, არაზდროს ცხვირი, არაფერი კომპლექსი არ მქონია და აი მე კომპლექსი ამკიდა დღემდე, რომ ავაჩქარო რომ მგონია კიდე უნდა გამიწყდეს. Un patara tramam, da zlieri tramam zi, ara peris complexe eram ki de bine misi.
აღიარება, პირველი აღიარება როდის იყო თქვენ შემთხვევაში? ესე კონკრეტულად არ მახსენდება პირველი აღიარება როდის იყო, მაგრამ აი ეს ნელ-ნელა მოვიდა და მე აღიარება შეიძლება ერთი რაღაცა მიაღწიო და აღიარება მოიპოვო, მაგრამ იმის შენარჩუნებაა ძალიან რთული. აი ფიზიკურ დაღლაზე, მაგრამ მე მენტალურად და ისე დავიღალე, ფსიქიკურად დავიღალე, იმიტომ რომ ყოველ თამაში იცი რომ ხალხს ახლა სუ ის ეგონა რომ დაეჯახება 2 კაცს წააქცევს, 3 კაცს წააქცევს, იმასაც 320 და თან საქართველოსში რომ მე ქართულ ხალხთან უფრო მქონდა მეტი პასუხისგებლობა ვიდრე სიმართლე გითხრათ ფრანგებთან და გადმოცემები რომ დაიწყო ანახებდნენ ჩვენ თამაშებს, აი ძალიან ისე ვიყავი რომ ძალიან ნერვიულობდი ყოველი თამაშის წინ, რომ აი ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე ვიყო, შეიძლება ისე ვერ მეთამაშავ, მაგრამ ყოველთვის მინდოდა რომ მაქსიმალურად დახარჯულიყავი მოედანზე და ის სულსაც თუ გავაკეთებდი მაქსიმალურად ისე გამეკეთებინა გული ჩამოდო. ხანდახან შემთავთან ისეც გქონდა რომ რა იყო რა ხო არ გეშინია და ეს არის რა თავთან ისინი რომ მაგრამ არა ეს სტრესი რომ მოგეხსნება უკვე მაშინ ალბათ უნდა დაანებო თავი სიმღერასაც, სპორტსაც და ყველაფერს რა. პასუხისგებლობა ექსტრესი რო გაქვს, პასუხისგებლობა, თორე ხა ყავდა მე გუნდელები წამოვიდოდნენ, მაგალითად გასვლით თამაშები რო ქონდა, 3-4 საათის გზა იყო ხოლმე ავტობუსის ხან მეტის ხან თვითმფრინავი და ვერეთ სიცილკისკის ახლა კი არ უნდა დაიგრუზო და კი არ უნდა მოყვდე, მაგრამ ნუ რაღაცა ან თამაში რო არ გამოგივა ან რო წააგებ, ცოტა რაღაცა უნდა შინაგანად უნდა შეგემჩნეს, ოღონ ეს არ უნდა იყოს ძალით გამოწეული. მე ყოველთვის ნერვიულობდი, ცუდ თამაშზე, წაგებულზე ყოველთვის ნერვიულობდი. მამუკა, სტადიონზე გასვლის წინ, აი თამაშზე გასვლის წინ თუ გქონდათ რამე თქვენი კონკრეტული რიტუალი, რასაც ყოველთვის აკეთებდით? აკ ნაკრებში გქონდა კიდე გუნჩი არა. თქვენ პირადად? მე პირადად არაფერი, ღმერთს ვახსენებ და მეტი არაფერი. და ნაკრებს რა რიტუალი ქონდა? აი პატარა ლოცოს ვიზახით ხოლმე სულ. მაშინ მინდა ეხა რომ გაიხსენოთ აი გამორჩეული თქვენთვის, აი გამორჩეული თამაშები, რითიც შეგიძლიათ რომ იამაყოთ. მურაგბისის ყოველი სპორტსმენისთვის, პროფესიონალ სპორტსმენისთვის ყოველი თამაში გამორჩეულია, მაგრამ იყო ეგეთი თამაშები, რა თქმა უნდა, ფინალები, მაგალითად ძალიან ცუდად მახსენდება ტულონთან ერთად, ჩემ მეორე გუნდთან ერთად ფინალი რო წავაგეთ, ნოუკამზე იყო თამაში 103000 მაყურებელი იყო და 14-16 ვიგებდით, თან იმად გაუგდეს წითელი ბარათი, 14-ნი დარჩნენ, თან 14-16 ვიგებდით და ეგ თამაში წავაგეთ, აი ეგ მახსენდება ძალიან ცუდად ეგ თამაში. და ისეთი რომელიც გიამაყებათ? რომ ბევრი თამაში მიამაყება, საქართველოს ნაკრებთან ერთად ყველა თამაში მიამაყება, მსოფლიოზე ბევრი თამაში მიამაყება, მოვიგეთ წავაგეთ, ღირსეულად გამოვიდით მაინც. რა ვიცი, ესე ვერ გამოვარჩევდი, რა ბევრი თამაშია რომელიც მიამაყება. სხვათაშორის აი გადაცემის დაწყებამდე საუბრობდით, მე მახსენდება საქართველოს რუსეთის მატჩი 2008 წლის ომის შემდეგ პირველი მატჩი იყო 2010 წელს ტრაბზონში და თქვენ გქონდათ დისკვალიფიკაცია, ხო, ამ მატჩის? ხო, მაგ თამაში დისკვალიფიკაცია ქონდა. თუმცა მე მაინტერესებს რამდენად თვლით ხოლმე, რომ აი საქართველოს რუსეთ ის მატჩი არის ყველა თამაშზე ღირსების მატჩი. გაქვთ თუ არა ეს განწყობა და ემოცია? მე საერთოდ ყოველთვის გავმიჯდნენ ხუმრე პოლიტიკა სპორტისგან, მაგრამ გინდა არ გინდა საქართველოსში ბევრჯერ არის რუსეთისგან ეს ქვეყანა. კი, და დღემდე გრძელდება. დღემდე გრძელდება და ალბათ არის მაინც, იმიტომ რომ საქართველოს ეხლა ხალხს ხო ამ ხალხს უხარია ზელანდიასთან მოგებაზე, მაგრამ მე მგონი რუსეთთან მოგება უხარია და სპორტულად მე არ ვთვლი მაღალი დონის თამაშად რუსეთთან გამარჯვებას, მაგრამ ქართულ ხალხს ეს უხარია და ყოველთვის განსაკუთრებული თამაშია რუსეთთან. თუ გახსენდებათ ესეთი მატჩი, აი თქვენი როგორი? აი საქართველოს რუსეთის შერკინების ასე ვთქვათ. კი, ბევრი მახსენდება. რუსეთში სოჩაში ვთამაშობდით ხოლმე ყოველთვის რუსეთთან და დაგვინიშნეს კრასნაიარსკში, სიცივეში. ანუ იქ ძალიან მაღალი ყინვები ახოლმე ზამთარში, იმიტომ რომ იქნება შეცივდეთო და წააგონო და მე რუსები გადავდო რო მაგისთვის დავნიშნეთო კრასნაიარსკში თამაშიო და შევხედეთო ეს რუსი მოთამაშეების ყველა ელასტიკები და ისინი ხელთათმარები რო გამდა ჩვენ ეგრევე გამოვედით და დაამარცხეთ. დაამარცხეთ კი. მაგრამ კაი ბიჭები არიან, კაი მოთამაშეები არიან, მე პიროვნულად არც ერთთან არაფერი პრეტენზია არ მაქვს. პირიქით 2008-ში ომირო იყო ფედერაციაში რაგბის კავშირში პირველი მაგად დაურეკია და რამე შეხوارჭირდები და
ვერაფერს ვერ მაგაზე. Mamuca, tu ești capitan, gundis capitan, nu ești ros, nu ragața, ca sportist mi-a matia în targamot, că mi-a gram, oi, am bobstrom, mașina scundi, oi, tati, salien, zarma de boli. Ai trisat stuaria, se tive zarma de boli, scundi, da, zogada, ai zarma de boli, tu i kneba rugby, tu ai nicor, nu ești rogot sportist sa heoba. Mi-e dovnepki. Ki, ce e îndros? Sakmaut ca argi gundi qavda, pirlat movigit ori tamashi soplio chempionatze, zaan didi siharuli iqo da avtomatiurat gavedit soplio chempionatze, shemde soplio tasse. Rat shekheva dghevondel gunds, dghevondelma upro gunduri gundia, dghes akhalgazdebi ertat arien da dghes rats gaaketes bichebma Italias daamartsxes piradi konkurent iar Italia, საქართველოს და არის ტიერერტის გუნდი საკმაოდ უძლიერი დაამარცხეს და ორთ სამთოში მიაყოლეს უელსი. უელსი არის უძლიერესი სარაგო ქვეყანა. Მილენიუმზე თამაშეს არის რაღაც სასწაული მოედანია და იქ რაღაცა რელიგიის დონეზე აქვს რეგბი. Და დაამარცხეს უელსში უელსი, ეს არის არ ვიცი. And Georgia have beaten Wales here at the Principality Stadium to record the greatest victory in their history. Ძალიან დიდი მოხდა პრო რაც ჩვენ გუნდს გუნდა მსოფლიო ჩემპიონატზე ორი თამაში მოგება იმაზე მეტი გააკეთეს უკვე ამ თაობამ და იმედია რომ გააგრძელებენ მსოფლიოზეც გაგვახარებენ და რა თქმა უნდა საქართველოსში აუცილებლად უნდა იყოს რეგბი იმიტომ რომ ჩვენ გენეტიკაში სულ არის ომი, ყოველთვის ომობდი, ქართული ხალხი ყოველთვის ომობდა და სისხლში გვაქვს ეს რა, ეს რაგბი სისხლში გვაქვს, მგონი. Მომისმენია ასევე ძალიან ბევრი თქვენი გულშემატკივრისგან, რომ ძალიან ადრე დატოვეთ სპორტი. Თან ამბობენ, რომ საზეიმო ესეთი გაცილებაც არ გქონიათ. Არიყო თქვენთვის რთული ესეთი გადაწყვეტილების მიღება? Არიყო რთული. Მაგრამ საერთოდ რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტება? 23 წლის ასაკში დავტოვე სანაკრებო კარიერა. Იმიტომ რომ კაი დონეზე უნდა დაამთავრო, ხო? ისე შეიძლება თუნცაღა ჩემდა გასაკვირად უკვე 25 წლის ასაკშიც რო ვიყავი, მაშინაც კაი ფორმაში ვიყავი, მაგრამ ყველაფერი უნდა დროულად უნდა მორჩე ყველაფერს. Აი ბევრ სპორტსმენებზე მინახი ახლა დღეს ფეხბურთელებზე შემიძლია ვთქვა რომ ან რა ფული უნდა გიღირდეს, იმას ფული არაზოს არ არის საკმარისი. უნდა მაღალი დონის სპორტსმენად რომ მიგაჩინდა თავი, უნდა დაამთავრო, ხალხს უნდა დაამახსოვრო თავი, ისე არა, მაჩანჩალა ჩვეულებრივი რიგით მოთამაშეთ, არ უნდა დაამთავრო. Აი მაგიტომ მივიღე გადაწყვეტილება და ვთვლი რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღე. Და ფიქრობთ რომ აი ეს რაღაცა საზეიმო გაცილება არ უნდა გქონოდათ? Არა, შეიძლებოდა, მაგრამ მე ჩემთვის საზეიმო გაცილება ის არის, რომ აგერ სამი წელია საქართველოს ჩამოვიდა. Vinc ხდება დიდი პატარა, ვისაც ჩემი თამაშიც უყურებდა და შეხება აქ, ყველა გაღიმებული ხდება და მადლობებს და რა ვიცი, ეს არის ჩემთვის საზეიმო გაცილება. Ამაზე მეტი, მაგრამ ისე შეიძლებოდა კი, მაგრამ ისე დაემთხვა, რომ პანდემია იყო, ეს არ არის პრობლემა. Мамка, თქვენ 2017-ში დაანებებთ თამაშს თავით და თუმცა 2019-ში მსოფლიოზე ერთი თამაში ითამაშეთ. Აი, ეგ ამბავი რომ მომიყვეთ, როგორ იყო? გთხოვეს თუ თავით ჩათვალეთ ვალდებულად, რომ ეს აუცილებლად თამაში უნდა გეთამაშოთ? Იმით ხოვეს რა, რამოდენიმეჯერ ხოვეს თავს ვიკავებდი, მაგრამ მერე ბიჭებსაც ტრამვები მოუვიდათ. Ორი სამი ბიჭი დაიმტრა ისეთ და გადავწყვიტა წასულიყავ. Მე ყოველთვის ვიზარხი ერთი ადამიანი გუნდურ სპორტში ერთი ადამიანი არაფერს არ წყვეტს, მაგრამ ნუ რაღაც ესეთი სიტუაცია იყო, წავედი მეც და ნორმალურად ჩავატარე მსოფლიო თასი. ახლა განსაკუთრებით არაფერი გამიკეთებია, მაგრამ არც გამიფუჭებია. Სამი წელია დაანებეთ თამაშს თავი. Აი არ გენატრებათ ხოლმე? Აი ჩემ და გასაკვირად არაზოს არ მომნატრებია. Არ და სულ მესმოდა რომ აი რო დავანებებ თავს მოედანზე რომ მოვიდა ცრემლები მომდის და შევარნავი და მოედანს და რაღაც ეგეთ ისენი და მე არ მომნატრებია რა, არც შემზისღებია ისე დავანები, ანუ არ მომბეზრებია ისე ადამიანებია თავი. რაგბი ძალიან მიყვარს და კიდე შემეძლო მეთამაშა რა, მაგრამ არა მაქვს მონატრება, რა ვიცი, ალბათ რაღაც. ყველა თამაშს ესწრებით, ეხლა რაც არის ხოლმე, ცდილობთ რომ დაესწროთ? თითქმის კი, თითქმის კი, ყველას არა, მაგრამ დავდივარ ხოლმე. როგორია გულშემატკივრის როლში მამუკა გორგოძე? Არავის მარავ ძიორ უყურებ ადამიანებს თვალს, არავის შემაძს არ ვახვევ. Და თვითონ ის გულშემატკივრები, ვინც ხედავენ რომ თქვენ სტადიონზე. Ეს მათ უნდა კითხოთ, არ ვიცი.
Хамара, როგორი ახალმე მათი რეაქციები? Ну, ძალიან უხარიათ. უხარიათ, ბავშვებს უხარიათ. როგორია თქვენი ცხოვრება დღეს? აქტიურ სპორტს ჩამოშორდით და ყოველდღიურობა მამუკა გორგოძის როგორია? აი რა დილიდან თქვათ რას აკეთებთ? ვარჯიშობ დილიდან. ძალიან მიყვარს ბუნება. მე დროს უთმობ ოჯახს, ბავშვებს, მეუღლეს, მეგობრებს. დავდივარ სანადიროდ, ძალიან მიყვარს. თევზაობას მიყვარს. Ну, არ ვარჯიშობთ, თქვათ დღეში რაღაცა იმ რაღაცა რაოდენობისაც, მაგრამ ვარჯიშობთ. ყოველდღიურად სპორტისთვის თავი ასე არ მიგინებებიათ. ყובה? ყובה ვცდილობ, რომ სპორტულად ვიყვებო. ოღონდ ისე არა, როგორც ადრე, მაგრამ ვცდილობ, რომ რაც ძალიან მავნებელია ორგანიზმისთვის, მას უკარა, ისინი არ ჭამო. რას ურჩევდა მამუკა გორგოძე ახალდამწყებ მოთამაშეებს, მორაგბეებს იმისთვის, რომ გახდნენ წარმატებულები? აი მეგობრული რჩევა თქვენი. ზოგადად ჭკუის დარიგება და რჩევები არ მიყვარს, მაგრამ ну თუ გადაწყვეტეს რამე ადამიანი, თუ გადაწყვეტავს რამეს, ეს იქნება რაგბი, ფეხბურთი თუ სხვა პროფესია, უნდა იყოს თავგადადებული. აი ეს არ გამოდის, ნახევა იმასაც მოასწრებ, ამასაც მოასწრებ, რაღაც ძალი ფეხით იგი ძალი ფეხით ამეთ. უნდა იყოს თავგადადებული იმ სპორტისტვის თუ შენი პროფესიისთვის. მე ესე ჯერა წარმატება მოვა აუცილებლად. უნდა იყოს თავგადადებული ბოლომდე. Мамука, უღრმესი მადლობა ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის და მე რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ, წარმატებები. დიდი მადლობა. Ცემის პარტნიორია PSP, საქართველოს ფარმაციის ლიდერი. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.